შვიდი საღამო იყო და დარეკეს და მე უპასუხე გიორგის იმაზე ტელეფონზე გამოცხადდესო სასწრაფოთო. ჩემი ძმა მაშინ ცუდად იყო უკვე. ძალიან ცუდად იყო და მის დღებში როცა ვაცილებდი გიორგის მე ვდგებოდი და ჩემი ძმაც ადგა მაშინ რა ააყენა არ ვიცი და გავაღვიძე გაემზადა და წავიდა და კარებში რო გადიოდა თავის მამას გადაეხვია ჩაეკრა მაგართა მეო ჩქარა მოვალ მამაო არი დარდო ჩაის ხო დალებთ? კი. ხო, აბა. როგორ ხარ? აბა. აი ვარ. სამუშაოდ ბევრმა ქრისტიანებსაც ეს ფეხი მტკივა. იქ გასამარგლია, იქ გასათოხნია და ხათუნა და ის რო ჩამოვიდნენ, ხოდა კარტოფილი იმათ შემოაყარეს. მე არ შემეძლო. თქვენ რა შეჭარით? რა შვებით? ჩვენც რა ვიცი. გავარა ფოტოში. ეხლა ჯერ არ დადეგებია და რა ვიცი, რომ დაიწყება 13-მდე და რომ დაიწყება ლეო იგერთმებ ცოტაში რა იგექი კაცობა უნდა თყობოდეს, აბა რა იგერთმებ მაგთაი მე მომწონს შენ რომ მოგწონს ახლა ჩვენ გიგე მოგწონს აი ნე არა უყო ეთო რა სიმპათიურად გამოიყურები ეთო გავათხოვოთ აკო ხო გავათხოვოთ ეთო გო აი ეგიალა ვიდეაინა ვინა ჩემი ჰაბიბი მოდი შეცა მოდი დანანა აბა ჭოპად
მითხარება? გამარჯობათ! თავიდანვე მომეწონა რომ დავინახე, მაგრამ გამარჯობით ვიყავით და მორჩა. რამდენჯერმე მოუწია 26 მაისს აღლუმზე გამოსვლა და პირველად ჩვენი გაცნობიდან რომ გამოდიოდა დამპატიჟა. მაშინ მე და ჩემი მეგობარი ვიყავით. კაც უფრო მეტად მომეწონა და ეს რო ჩამოიარეს ბიჭებმა რაღაცა და მაშინ მომიტანა პირველად წითელი ვარდი მაჩუქა. ყოველთვის წითელი ვარდები მოქონდა ხოლმე და მიიქცია ჩემი ყურადღება. არა, შემიყვარდა. გავიგეთ რომ ვიყავი ფეხმძიმეთ და აი ჩემზე მეტად უხაროდა იმდენად ისე იყო რომ აი დაფრინავდა რასაც ქვია და აი ყველგან მომყვებოდა კონსულტაციებზე მთელი 9 თვე როგორც მე ვიტანჯებოდი ისე იტანჯებოდა ისიც მთელი ღამე იჯდა და მინიავებდა ხოლმე აი არ ვიცი საოცარი მეუღლე იყო დაიცა და ჩამოსწიემაისა ნორმალურად იჭება. აი გიორგი იყო, არ ვიცი რა, რასაც ქვია, გიჟი მამა. ბავშვს არ მაკარებდა ხოლმე, რომ აბანავებდით რაღაცა, თვითონ აბანავებდა, არ მიშვებდა ახლოს, რომ შენ რაღაცას ატკენო. ხან ესე გულზე ეწვინა ხოლმე და ეგრე რამდენჯერ შემიღია კარები და დაძინებულები იყვნენ, ორივე დამხვედრიან დაძინებულები. ვიხულე ჩვენა, ვიხულე. იცინის? აი ეგ არის. ზემოთ უფრო ახტი ხელი და ფეხი დაიჭირა. როგორ მჭის აქეთ გამოვალა ახა აქცია. გიოს ბავშვობა გატარებული. კაცრი მამიდა ვიყავი ძალიან. სახლიდან გამომეპარებოდა ხოლმე. ერთი დროს ყოფილა და ესე ვიცი აგე გადმოცემით რომ თურმე ბავშვი იხჩებოდაო აგე იქ ის ყოფილა დიდი მორევი და აქედან თურმე ამოვიდა გიორგი გაიქცა იქ ჩახდა და ის თურმე ის ბავშვი გადაარჩინა მე მეორე ბავშვი გადაარჩინა კიდე თემური ჩვენი თემური ის გადაარჩინა არა შინოდა არა უშიშარი იყო აბანას მეუღლე უშიშარი პატარობიდანვე ეგეთი იყო უშიშარი აი იქიდან ხტებოდა და ეს რო გამეგომე არა გავგიჟდებოდი უყვარდა ხინკალი მწვადი რა თქმა უნდა უყვარდა არა ეგენი არა კაცური საჭმელები უყვარდა გულიანი საქმე ცოტა ძალიან გულიანი პატარა იყო ერთი ბეწო და შესასჭრიდა ხოლმე ოჯახს ნუ გასჭირვებიყო და ყველაფერზე იყო წამსვლელი რომ ემუშავა და მოეტანა სახლში და ერთი დრო არის გაიგე და არც დედა იყო სახლში მაგათი და არც მამა აბა წასულები იყვნენ და 2-3 თვე იყო წასულები იყვნენ და გამეპარებოდა და რომ მოვიდა სველი იყო კიდე ცოტა მშრალი ცოტა სველი ასეთი და სად იყავი გიორგი მეთქი სულ შემოვერი ვეცადე ვერ აგნახე და საბანაოდ ვიყავით თუშურად მითხრა და ავიღე წკეპლა ისეთი ნაღვლიანი თვალები ხონდა თავიდანვე ეგეთი თვალები აქვს ნაღვლიანი და ესე შემომხედა და წკეპლა ეგრე ხელში დამრჩა ვერ დავარტყი წავედი ეს გიორგია ხათუნას ბავშვი გიორგის რომ ხელა კაცი ძალიან კარგი კაცი კარგად არ ვიცი კარგად თქვენი
გავს ეს მამას? რაც მე ვილოცე ძალიან აკავს მამამს გუ. ძალიან აკავს. ადრე ლევანი უფრო გავდა. პატარა როცა იყო და გუშინ რომ ნახე გოგო მე მგონა გია დაგვიბრუნდა მეთქი გეფიცები არ ვიცი აი ისეთი სიხარული ვიგრძენი რომ არ ვიცი რა სიტყვებით ვერ ახსენე უბრალოდ ხო ყოფილა ხოლმე დაუშვათ ბავშვობაში რომ რაღაცა შეგვშინებია ზოგმა იცოდა ხოლმე აი მით უმეტეს აქეთ ალვანში ხდებოდა ხოლმე აი მოყოლები რა მოხუცემა ისოდნენ ხოლმე ძირითადად მოყოლები აი ხანკუდიანებს იტყოდნენ რაღაცას და ბავშვები რომ უსმენდით ხოლმე შეშინებულები თუ ვიღაცა ვაფრდა იცανε და ლოგიკით გამბოდით ზოგი და ამას თვითონ არ გონდეს აი იცინოდა ხოლმე შიში მართლა არ გონია აი არ მახსოვს მომენტი არ მახსენდება მართლა რომ რაღაცას ან შემხტარიყო ან არ ახასიათებდა ესეთი რაღაცა ეკონომიურად ოჯახს უჭირდა და ამიტომ ხშირად გაცდენა უწევდა გაკვეთილებისა და თვითონ ვერ მეუბნებოდა ხათუნა მორბოდა და მეტყოდა ლილიმასწავლებლო დღეს გიორგი ვერ იქნება და აპატიეო ის სხვის მაგივრად ძროხის ჯერს ვეძახით როცა მორიგეობით მიდიან ხოლმე საქონელში და აი იქ მიდიოდა ხოლმე ხშირად გიორგი რომ ოჯახში რაღაცა შემოეტანა აი რაღაცნაირი თავისებური ბავშვი იყო დაძმა ორივე ერთ კლასში დადიოდნენ ხათუნა და გიორგი ხათუნა ეშმაკი მოლაპარაკე ცელხი გიორგი წყნარი დინჯი აი ესე ჩამოსწევდა ყოველთვის ბევრს ნუ ლაპარაკობო სახში რომ შემოვიდოდა ისეთი აურა შემოქონდა მოვიდოდა ეს ცოტა დიდი იყო ტანად მე ცოტა უფრო პატარა და ამიყვანდა ხელში დაგვაცრიალებდა და აი როგორი ჩახუტება და მოფეს თბილი აი სულ სხვანაირი დედმამიშვილი იყო აი რომ ვერ გადმოვცემთ ენით ისეთი იყო გადაობა უყავდა ხოლმე ოღონდ ძალიან დინჯი გადაობა იცოდა აი ვაჰა და უდესით რამე არა აი ისეთი რაღაც იუმორით მოგიდგებოდა რომ შეიძლება შენ გაგიღადაოს, მაგრამ შენ თვითონაც გაგეცინებოდა, ასე ვთქვა, ძალიან ტკბილი გადაობა იცოდა რა. ესეა რა, დავდივარ, დავხეტიალო, ამყეში, ამუღრანში და აბა, მოგახსნა. პანტითელ ზონაზე, ხანაც იქით, ხანაც აქეთ. ამყეთელში. არ არსებობს მოსვენი. აქ რა ორმოა, იქ მოდი. ერახში რო ვიყავით გვერდუგედ რომ მივიდეთ უბრალოდ გამომიქნენდა ხოლმე ხელს უბრალოდ ძალიან უმნიშვნელოდ კლავში ხუმრობთ მაკაცროთ რა თქმა უნდა და ინდონეზე მტკენდა აი ინდონეზე მტკენდა რომ რამის ტირილი დემეწო ხოლმე რომ გავბრაზდებოდი თლიანი ძალი დავარტყავდი ხოლმე ეს იცინოდა მე ვიშდებოდი რა გაცინეს მე ხოლმე ვერ იგებდა საერთოდ ვერ იგებდა ფიზიკურად იყო ძალიან ძლიერი ბიჭი მაგრამ იმდენი ძალაზე მეტი მოთმენის უნარი ჰქონდა. ჩვენ ცხენი არ აქვს ყოლი არ აქვს. ცხენი არ აქვს ყოლი, მაგრამ მაგე აი ბაშინურჯეების ცხენებს თურმე ხედნი და იქ რიყეზე. თურმე 2-3 დღე დადიოდა იქ 2-3 დღე თურმე უხედრე და იმ ცხენებს. როგორ უბრაზობ ახლა ციმათზე. ხო და ჩამოაგდო ამ ცხენმა და თურმე უყურებენ იქიდან. გული წასვლია და თურმე ის ცხენი იქვე დგას. მოიდა აზრზე და კიდე მივიდა მოახტა და კიდე თურმე ეს ცხენი იმ აბა რა თქმა უნდა ის ჭიხლებში ცურს უკან და არაფრით აღარ ჩამოვარდა თურმე იქიდან. აი სათუშოს საამაყო საგვაქვს გიორგის სახსენებელი რომ ჩვენი სოფლელი იყო, ჩვენი კლასელი იყო, ჩვენი მეზობელი იყო, ჩვენი მეგობარი იყო და ჩვენი ნათესავი იყო. მოდი, პატარა ლექს დავუმძღვარებდი რომ აი ზუსტად გიორგიზეა ნათქვამი რომ ღვინო კი მაგარ ჯობია ძაღლი თეოზე მყეფარი, ვაჟკაც კი ჭკვიან ჯობია.
რო გაჭირდების მჭექარიო და ეგეთი მჭექარი ვაჟკაცი იყო გიორგი და მოდი დიდება იყოს და ხსოვნა იყოს იმ კაცს ბავშვობიდან მქონდა აკვიატებული, აი რომ გავიზრდებით ჯარში წავიდეთ, მე ერთად ვიქნებით. იყო ხოლმე ესეთი საუბარი ერთმანეთში რა. და ისე მოხდა რომ ერთად მოხვდით მართლა რა. ჯარში იყო ერთად ვიყავით, დათხოვნაში რომ მოდიოდით, მაინც ერთად ვიყავით. ხალისობდით, აი როგორ ვთქვა. არაფერს არ ვფუჭებით, ახლა არავის არაფერს არ უშავებდით. მაგრამ თუ კი რამე სიგიჟე იყო გასაკეთებელი, უნდა ვიკეთებინა, ის აუცილებელი იყო, ასე ვთქვათ, როგორც დევიზი ესე ქონდა რა. კლავზე აი ნაკოლკამა აქვს რა. ერთნერები დავიხატეთ მეც, გიამაც. ვეფხვები გოხატია. ძმობის ნიშნა დავიხატეთ. თან ვიყავით კიდევაც. თან ვიყავით კიდევაც. ჯარიდან რო ჩამოვიდა, კაი სპორტულები იყიდა ძალიან და სახში მოგვიდა ძველი სპორტულებით. ხო და რა უყავი მეთქი და მოეწონა და მივეციო. წო, იმას თუ უხდებოდა მეთქი, შენ აღარ გიხდებოდა? ძალიან უხდებოდა ის სპორტულები და რა უქნაო მითხრა, მოეწონა და მივეციო. ხელგაშლილი იყო, ბალღობიდანვე. თვითონ მეც ასეთი ვარ. Alas titgalam khadre Ido ხო 12 წელი უკვე 13 წელი უნდა გახდეს. ყოველ დღე ჩემთვის მძიმეა. ყოველ დილით ხან. ბოდიში. რა თქმა უნდა ამაყებარ, მაგრამ ძნელია. შვილი არ მყავს, მაგრამ შვილი თუ მაგაზე მეტი არ ვიცი. იმიტომ რომ ჩემი გაზრდილია და ყველაფერმა ჩემ ხელებზე გადაიარა, გაჭირვება მას და მე მშივრები არ მყოლია. თანაც ასეთი წარმოსადეგი. ისე მიამაყებოდა რომ სწორად ვერ უყურებდი, ისეთი კარგი იყო.
გავა მაგარი. ჩვენ ვართ ეს ბიჭები, აქ არის გიორგი, აქ ვარ მეც, სადღაც გამახსენდა ძალიან ბევრი რამ. მახსოვს ბოლო ვიყავი, ვინც შეასრულა ეს ოცეული, მივედი უცებ ფორმა მომცეს კარანტინის გულისხმობ, კარანტინის პირველი დღეებია. სხვა კუთხიდან ვიყავით ჩასულები ბიჭები, ზოგი თბილისელი იყო, ზოგი ლეჩხუმელი იყო, კახელი იყო. გიორგი თუში იყო და ეს მის ხასიათში საკმაოდ კარგად იგრძნობოდა. სიამაყე ეს მებრძოლის ხასიათი თან ამავდროულად ძალიან ლაღი იყო. აი ბიჭებიო. აი გავდივართ ბიჭები. და თელი ამბები. საბრძოლო მორიგეობაში ვიყავი და გავიგერო მთელი 24 საათის განმავლობაში მომიწია იქ ყოფნა და გავიგერო გიორგის დამ ოჯახის წევრმა მოიტანა ტკბილეულობა, მათ შორის ტორტი და რაც შოკოლადები, რაც ჩვენთვის ყოველდღიურობას არ წარმოადგენდა, ასე რომ ვთქვათ, გვაკლდა ეს ყველაფერი. როდესაც მე დავბრუნდი, უკვე აღარ იყო ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ყველამ არ იფიქრა იმაზე, რომ ჩემსაც დაეტოვებინათ. მახსოვს ესე გიორგი დავინახე, ძალიან დაღლილი მივედი და არც მიხსენებია ეს ყველაფერი, უბრალოდ რა თქმა უნდა გულში მომოდინი მქონდა ბავშვივით და მახსოვს გიორგიმ ამოიღო ესე კანფეტი, ჯემიანი კანფეტი იყო მახსოვს და ეს ჩემ თვალწინ გაყო ნახევარი, თვითონ დაიტოვა, ნახევარი მე მომაწოდა და ეს იყო უკვე ის პირველი ნაბიჯი, როცა გიორგი მეგობრობის ხელი გამომიწოდა. მეთი იყო ჩემი ფარული, სადაც წასული ყავით და თამაშობდი. ვინათ ქონეთ ჩვენი იმედი. ეს იყო კარგად მახსოვს ესეც გაცილების საღამო იყო, სუფრა გავაკეთეთ ასე რომ ვთქვათ. მეორე დღეს უკვე უნდა გავფრენილიყავით ერახში, სადაც არ ვიცოდით რა იქნებოდა, რა გველოდა, რას შევასრულებდით, როგორ დავრჩებოდით ერთმანეთთან. გიორგის როგორ არც სუფრა არ იშლებოდა, მოკლედ თავის კუთხიდან გამომდინარე, სადღეღელოებში გჯობნი და ესე რომ ვთქვათ, ცეკვად შეეძლოთ, ცეკვის დროს კარგად ცეკვავდა, სიმღერის დროს კარგად ვღეროდა. არაფრის კომპლექსი არ ჰქონდა. ნაღი მხიარული ადამიანი იყო და ამით ჩვენს რაღაც კომპლექსებს გვიხსნიდა. აქაც ერთმანეთს ვცდიდით რა, მოკლედ, იმიტომ რომ ერთმანეთში შეზრდის პერიოდი გქონდა. როცა ეს გვახასიათებს მებრძოლის ზოგადად გარეთ იქნება თუ სწავლებებზე იქნება, ერთმანეთთან შევიცნოთ და ვიცოდეთ ვინ რა ის გამკეთებელი არის რა დროს. გიან წუხელიძე იყო ალფა-ასეულში იყო, პირველ ასეულში იყო, 10 მეთაური იყო რა, 18 ჯეკპოიტზე იყო ეგა. იქ იყო პასუხისმგებელი. სხვათა შორის ეგ პოსტი იყო, ცოტა საშიში პოსტი იყო, ასე ვიტყვი რა, იმიტომ რომ თუ კი რამე ხდებოდა და უშუალოდ მაგ პოსტზე იყო ხოლმე რაღაც ასე ვთქვათ, სროლებიც იყო, საშიშროება იყო. სიფრთხილე იყო საჭირო, იმიტომ რომ ყველა მომენტში შეიძლება ნებისმიერ ადგილიდან სიტუაცია გასულა მომხდარიყო. ერახშიც ცენტრი იყიდა რა, PX იყო ასეთი მაღაზია, სამხედრო მაღაზია იყო. და რო შევიდოდი ხოლმე აწეული ქონდა ბოლომდე 100 მეთაური გამოვიდა და ანწუხელიძე დაუწევდა როგორც შეტრიალდებოდა ეს 100 მეთაური თავის კაბინეტში მივიდა დაუწევდა ისე. დაწვალებდა ესე თელი დღე რო იტყვია და ისე უყვარდათ რა სტაჟი, აი ისე უყვარდათ გია რომ ჩვეულებს შეეძლო 100 მეთაურს დაესაჯა. სული უფლება ქონდა რა, მაგრამ იმ დონეზე უყვარდათ რომ არაფერს არ ეუბნებოდეს საერთოდ. გაჩალეს თვალი ხელები აბა. დაიჭი! აბა!
ამ დარბაზში ვიკრიბებოდით, შეიძლება ესეთ დასასვენებელი დარბაზი იყო და გიორგი აწყობდა ხოლმე აქ ცეკვას, მოკლედ ვისაც სურვილი ჰქონდა, გინდოდა თუ არ გინდოდა ხასიათზე იყავი თუ არა, ხშირ შემთხვევაში აი სალოცავი არის კუთხე, ერთვებოდი ამ ხასიათში, იცოდი ცეკვა, არ იცოდი ცეკვა, აი გიორგი და ცინცაძე გოჩამ ცდილობენ რაღაცა გაამხიარულონ თავისუფლად ჩვენს რა თქმა უნდა. დაწევიდეთ ახლა მთაწმინდაზე თუ ქავთარაძეს. მე მგონი ქავთარაძეს ჯობია. აქეთ. ჰა? ჯოია ეს დუგან. ვინო დუგი და რაღაც. აი ესე დავხედიალო. დავდივარ რა. ემში დობებით. ესეა რა 18-ის დუჟენია. ხან იქით ხან აქ. Quali? Gargi. მოდი ვიჭოეთი გადამიღე ამ ფეხად. Გიორგი საჭირი. ამერიკის თავდაცვის ძალებში აქვთ ესეთი ვარჯიში მერფი, რომელიც ატარებს მათი სპეცდანიშნულების სამხედრო მოსამსახურის სახელს, რომელიც გარდაიცვალა ავღანეთში. მარფი მაგგვარად ჩვენ გავაკეთეთ ქართული ვარჯიში ანწუხელიძე. ამ ვარჯიშის შექმნაში დაგვეხმარა კროსფიტის მწვრთნელი ივიკო ერგემლიძე და აი ხა მიმდინარეობს თავდაცვის ძალებში ამ ვარჯიშის დანერგვა. პირველი ხდება გიორგი ანწუხელიძის სახელობის სერჟანტთა აკადემიაში ამის დამუშავება. ვარჯიში დატვირთულია სიმბოლოებით, მაგალითად ვარჯიშის დასაწყისში გვაქვს 1984 მეტრი სიგრძე წონის გარეშე. ეს იმიტომ რომ გიორგი დაიბადა 1984 წელს. შემდეგ ერთ-ერთი ვარჯიში სრულდება 18-ში. გამომდინარე იქიდან რომ 18 აგვისტოს არის გიორგი დაბადებული. და ვაკეთებთ იგივე ვარჯიშს 23 კილოთი. იქიდან გამომდინარე რომ 23 წლის იყო გიორგი როცა გარდაიცვალა და ბოლოს შევამთავრეთ ვარჯიშს წონით ისიც სრულდება 1984 მეტრი. გიორგისათვის ეს ვარჯიში გარკვეულწილად ბრძოლასთან ასოცირდება, იმიტომ რომ აქაც ჩვენი შესაძლებლობის ზღვარზე ვართ და ამ შესაძლებლობის ზღვარზე დაძახებული გიორგი ნიშნავს ბრძოლის ველზე გაიგივებას. ალბათ მე როგორც სამხედრო და შენი სამხედროები გიორგის სახელის დაძახებით, გიორგის სახელით ვიბრძოლებთ იქ სადაც ჩვენს ქვეყანას დაჭირდება. გიორგისათვის მე მიდი აგაში. ხომაგარი. ესენი? აბა, ევას ის ფერი. უი, არა, ეს ფერი არა. არა. ძალიან კარგია, ანა. ძალიან კარგი. უთელი ჩემი საყვარელი. ჩვენ
მე რა მნიშვნელობაა კაცო, ყვითელიც გექნება და წითელი უნდა გეცვას ახლა დღეს. მე გიჟი ხარ, გიჟი. ხელს. დიდება თავისუფლებას ჯერ თავისუფლებას უნდა ვთქვა ხო ჯერ და მე ბა უნდა ვთქვა მაგრამ თავისუფლებას დიდება ბოლოს ეგრე მთავრდება. გასაგებია. თავთო? კი. პირველ თუ მეორე? მეორე. ის წაშალე. გინდა კიდე? არ შეიძლება. თავარია საცობია იყოს. ჯერ არა. ხო, ხაქ არ არის კარგი ამბავი, ჩვენ ახლა თვითონ და გადავიდეთ. გამარჯობა. როგორ ხართ პირველ რიგში? როგორ ხართ? მადლობა, ჩვენ კარგად ვართ. გაგვეცანი? მე ორლევანი ანწუხელიძე, 13 წლის. მე ვარ ანწუხელიძე 11 წლის. მოდი, რა ინტერესები გაქვთ? მოკლედ მოგიყვეთ სასწავლობთ მაგალითად. მე ვსწავლობ თბილისის 99 საჯარო სკოლაში. მე გადავედი ახლა მე-8 კლასში, ანა მე-6-ში. როგორი დაძმობა გაქვთ? არ გინდა თქვა? ცუდი. მაგაში გავართ ესე იგი, ნე. სატენს არ თხოვნის ხოლმე. ეგ ახლა ისეთი საკითხია, მგონი ყველა. მაგაზე ყველა ძალიან აქტუალური თემა 21 საუკუნეში. ჩვენ ჩხუბობთ აძებურს მით უმეტეს. აი, რამე საოცნებო პროფესია გააქვთ, აი მე მომხერადგინე და მომხერადგინე გამოხდა. შენ ლევან? მე არ მაქვს ჯერ განაცხადილი, არა, მინდა რომ კალათბურთელი გამოვიდე. რომ მოგვიყვეთ, რას ამბობენ ხოლმე ადამიანები მამა თქვენი შესახებ? მიყვებიან რომ კეთილი იყო, მაღალი იყო, მეუბნებიან, ჯიუტი იყო, მეუბნებიან რომ გავხარო ხასიათებითაც და იერითაც. შენ ანა? მე დედას მომსგავს. შენ დედას გამგავსებ. აჰა. ხალხის მონაპოლით გარდა მაინტერესებს თქვენ წარმოადგენებში როგორი იყო მამა, აი შენ წარმოდგენებში როგორი იყო? არ ვიცი, რა ვიცი. ვფიქრობ, რომ დიდი ადამიანი იყო და გაუჭირდებოდა იმ განაცხადების მიღება, რაც მიიღო თავის ცხოვრებაში და მოამაყო. შენთვის ანა? ამჩენ გიგი.
წინ დაიძახე, დაიყვანე. 1 2 3 მიდია ყველა ხარზე წლის ომის საქმეზე სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილებას 2021 წლის 21 იანვარს გამოაცხადებს. 2013 წლის 8 ოქტომბრიდან დღემდე სხვადასხვა წყაროში არსებული ფართომასშტაბიანი და კომპლექსური მტკიცებულებები შეისწავლეს. ოპტიმიზმის საფუძველი ჩვენ ბიოლოგში გვაძლევს ის განმეორება, რომ სიმართლე საქართველოს მხარეს არის. ასასვლელად არის ძალიან რთული. ისეთი არაგვის ხეობიდან ფაქტობრივად არაგვის ხეობიდან რთულია, მაგრამ დაუპყრობელი არ არის. რუკის რელიეფი გვიჩვენებს, რომ მარტივი უნდა იყოს ალაზნით. შედარებით. შედარებით. ჩვენ შეგვიძლია უკვე ნებისმიერ მასშტაბის რუკაზე 200.000-იანზე, 50.000-იანზე, თქვენ წარმოვიდგინეთ 10.000-იანი სასაზღვრო რუკის გეგმებზეც დავიტანთ ამას და სხვადასხვა ტურისტულ რუკებზე, თემატურ რუკებზე, სხვადასხვა ყველა სახის რუკაზე ეს აისახება. ხედები თვითონ ამ მწვერვალიდან უნიკალური, ესე იგი, ყველა მდინარის ხეობა ჩანს. პირიქითაც, ალაზანიც, იორიც, არაგვიც ფაქტობრივად უნიკალური სანახაობა. უნიკალური გიორგი ანწუხელიძის სახელი საქართველოს ისტორიაში აღარასოდეს არ გაქრება. ხო ეს ყველა იქიდან გამომდინარე რომ არასოდეს ეს მწვერვალი არ გაქრება. შენობა ნაგებობა ყველაფერი ძაებს ისტორიად. ნამდვილად მასია. ჭეშმარიტად აღდგა. უი, აღდგა. ერთხელ დარეკა ფეხმძიმეთ ვიყავი, რომ ერთი თვე არ გამომიშვებენო და შევიკეტე ოთახში და მთელი დღე ვტიროდი და მე მამიდამისი გამიბრაზდა, რომ ნუ ტირი ხარო, ესე ორსულად ხარო, რაღაცა და ცოდო ხარო ბავშვს რამე არავნოვო და ხშირად არ მეუბნებოდა ხოლმე, რომ მოდიოდა სახლში და აი კიბის ხმაზე უკვე ვგრძნობდი, კიბეს რო ამოირბენდა ხოლმე, უკვე ვგრძნობდი, რომ გიორგი მოდიოდა, იმდენად ხმაურით მოდიოდა ხოლმე და აი რო შემოვიდოდა ხოლმე სახლში მე უკვე. კაპრალი ჩიკვილაძე. დიახ. პორტი დაიგეგმა თელავის რაიონში.
3B21 აფრენა 15-12 წუთი და იფრენს 2 საათი და 15 წუთი. 2008 წლის 6 აგვისტო იყო, რომ მე ხო მეორე ბავშვზე ვიყავი ფეხმძიმედ ანაზე. ხო და უნდოდა რომ გავეშვით სადმე დასასვენებლად, რომ ჰაერი გამოგვეცვალა და წავედით ძევერაში სოფელში. უკვე პირველს გადაცილებული იყო, რომ სახლმა დაიწყო ზანზარი. და იყო ახლოს არის ჩვენთან ცხინვალი. და სროლის ხმა იყო. მერე ცოტა ხანში დამირეკეს გიორგის ნაწილიდან. რომ იყო განგაში და გიორგის ვერ უკავშირდებოდნენ და გიორგის ეძინა უკვე და ვერც მე დაუკავშირდი, ტელეფონი გამორთული ქონდა, დაურეკე მამიდამის და უთხარი, რომ გიორგის ურეკავენ და უპასუხოს მეთქი. გააღვიძა მამიდამ გიორგი და მერე მეც დაველაპარაკე და უთხარი, რომ მე მგონი ომი დაიწყო მეთქი და ფრთხილად იყავი მეთქი. მე უკვე მივხვდი რაშიც იყო საქმე და ის მამშვიდებდა, ნუ გეშინიაო, არაფერი არ დაწყებულა და არც არაფერი არ მომივაო. მეორე დღეს შვიდში წამოვედით ჩვენ იქიდან, იმიტომ რომ უკვე ხალხი ლაპარაკობდა, რომ ჩაიკეტებაო სოფლებიო და გამოვასწარით, რასაც თქვა და ჩვენ რომ მოვდიოდით, ეს კოლონა უკვე ჯარის მიდიოდა. ეს იყო საშინელება, რომ დავინახე, რომ ეს ამდენი ბიჭები თან იმ დიდი მანქანებით სავსე მიდიოდნენ ცხინვალში. უკვე ხო დარწმუნებული ვიყავი, რომ ომი იყო და იქიდან შეიძლებოდა ან დაბრუნებულიყო, ან არა. ვერსად ვერ უკავშირდებოდი გიორგის ურეკავდი და გათიშული ქონდა ტელეფონი. ხო და 11-ში დავინახე ჯარისკაცები ჩვენთან თბილისში უბანში და ვკითხე, რომ რა ხდება მეთქი და გამოვედითო ცხინვალიდანო და ეს გიორგი არ ჩანს. გავიდა რამდენიმე დღე ვერაფერს ვერ ვიგებთ. შემდეგ დაიდო სიარ და გიორგი ეწერა დაკარგულებში. მე თქვენს უკვე 2-3 დღე რო გავიდა, რომ ტყეტყე მოდიან ბიჭებიო. ველოდებოდით, ტყეტყე მოდიანო. გავიდა რამდენი ხანი და ის აღარ დაბრუნდა. და მე ტელევიზორში ვნახეთ, რომ აწამებდნენ. რამდენიღაცა ხანი გავიდა. ზუსტად არ მახსოვს რამდენი ხანი და თურმე გული წამსვლია იქ და მე არ ვიცოდი. როგორად მივედი უკვე აღარაფერი აღარ იყო ეს. დედა ვერაცნობიერებდა 5 წლის განმავლობაში დედაჩემი სულ ელოდებოდა და იძახდა რომ აი მოვა, აი ჩემი შვილი ცოცხალია. აქ არ ამოდიოდა წლების მანძილზე. ბრიგადამ პარაკლისი გადაიხადა და დედაჩემს მანქანა გამოუგზავნეს და თხოვეს რომ ბრიგადაში ასულიყო კოჯორში. იქ რო ავიდნენ და კოჯორში ეს ცერემონია ჩატარდა, კოჯრიდან წამოვიდა აქის ხალხი და აქაც გააგრძელეს ის პარაკლისის გადახდა და თავისთავად დედასაც მოუწია აქ ამოსვლა. ის იყო დედას პირველი და უკანასკნელი აქ მოსვლა. მაგრამ აქ რო ამოვიდა აგვისტოს და აქ აურობა ნახა და ჩამოვიდა და ტუჩი უკანკალებდა და რატო ხარ ასე თქო რომ ვკითხეთ? მეო ჩემი შვილის გვარი წავიკითხე იქო და იქიდან უკვე მოტყდა მე ნელ-ნელა და მამა ვაზიენიდან არსად არ წავიდა, თითქმის მთელი ვაზიენ დაიცალა, მაგრამ მამა ჩემი არ წასულა, რომ რა ვიციო, რა დროს მოვაო ჩემი შვილიო და სახში უნდა დავხვდეო და
რა უთხარით რომ წავიდეთ მეთქი ახლა ვაზიანი იბომბებოდა იმ პერიოდში და რა უთხარით რომ წამოდი მეთქი არ მინდაო მე უკვე იმ ხელა ასაკი მაქვსო და შვილი იქ მყავს გაგზავნილი და მე რისთვის უნდა წავიდეო აქ ვიქნებიო და თუ მოვიდეო ხო აქ დავხვდები ჩემ შვილსო ნუ გავიდა ეს პერიოდი ეს 18 აგვისტოც რო არ გამოუშვეს ტყვეები და ჩვენც ვეუბნევით რომ აი ტყვედი იქნება და აი უთხრა ვიღაცამ რომ ტყეზე მოდის ხალხი იმიტომ რომ გზააბნეულია ხალხი და ალბათ გიორგიც იქ არის მე როგორც გაირკვა ტყვედი იყო და აი ძახდა ხოლმე რომ აი გამოუშვებენ აი ჩვენც ასე ვაიმედებდით და გავიდოდა დილით დაждდებოდა ქვასთან ეს გზაზე ამოსახვევი იქ ჯარის ხალხი ხო დადის ჩვენთან უმეტესობა ჯარი ცხოვრობს და რო გაჩერდებოდა ავტობუსი დაელოდებოდა რო არავინ არ ჩამოვიდოდა თავის შვილს რო უყურებდა სივრცეს ესე მე შემოვიდოდა სახში და რა იყო რომ ვეტყოდით ისევ ტყუილა ველოდე ამდენჯერ ატირებული ამოსულა აი რომ ყველა შვილი მოვიდა და ჩემი არა და ამას ხო რა აი мама ჩემიც რა ვიცი მე ესე გვიანობამდე იჯდა და ქვასთან ელოდებოდა ცნობიერებული არც мама ჩემს არ ქონდა და რომ გააცნობიერა უკვე და რომ ისა და მამამ ყველაზე ადრე გააცნობიერა შვილის დაკარგვა ვფიქრობდი დაბრუნდებოდა, მაგრამ მე ეს კადრებიც გამოჩნდა, რომ ტყვეობაში ტყვე დაიყვანეს და ესე რომ აწამეს მეორე ბავშვზე რომ ფეხმძიმედ ვიყავი და ყველაფერმა ბავშვზე იმოქმედა და ძალიან ისე დაიბადა ბავშვიც ანა რო გაჩნდა და მიძახეს და მითხრეს რომ ბავშვი ნახეო რომ შეიძლება ვეღარ ნახოვო ხო და რო გავედი უკვე გადაყავდათ იაშვილში ძალიან მძიმე იყო ფილტვი არ გაეხსნა ეს ამხელა სტრესი გადასული იყო ბავშვზე და უკვე მე ანაზე გადავერთე იმდენად ისე მათ იყო ცუდად იყო ძალიან და სადღაც 2 თვემდე იწვა იაშვილში მე გამოვიდა ნელ-ნელა მდგომარეობიდან იმდენად ისეთი მებრძოლი იყო ძალიან ისტორიული გამარჯვება ეს არის მთავარი შეფასება იმ გადაწყვეტილებისა, რომელიც გუშინ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ გამოაცხადა საქართველოს პოლიტიკური სპექტრი თანხმდება, რომ ჩვენი ქვეყნის საჩურის დაკმაყოფილება ტერიტორიული მთლიანობის გზაზე მნიშვნელოვანი როლია. გადაწყვეტილების დაკმაყოფილება ნიშნავს სამართლებრივ აღიარებას, იმის რასაც საჩურის თანახმად 2009 წლის აგვისტოში შეერაღებული კონფლიქტის დროს რუსეთის ფედერაციამ გაარღვია ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის შემდეგი მუხლები. სიცოცხლის უფლება, წამების პირადი და ოჯახური ცხოვრების დაცულობის, ეფექტური სამართლებრივი დაცვის, საკუთრების, განათლების უფლება და გადაადგილების. მე რო გეუნები გასწავლოთ ხო მაშინ? არ მინდა. ნათქვამია, რომ რუსეთმა ჩვენი სამოქალაქო პირების და სამხედრო ტყვეების არაადამიანური მოპყრობა და წამება ჩაიდიდა. ამ გადაწყვეტილებაში ნათქვამია, რომ რუსეთმა განახორციელა ქართველების ეთნიკური წმენდა, გადაწვა და გაძარცვა ქართველების საკუთრება და სახლები, არაადამიანურ მოპყრობას და დადგინდა შესაბამისად ევროპული კონვენციის დარღვევის ფაქტი. ორივეში არის გიორგის ხასიათი, ჯიუტები არიან ორივე, ერთი მაგით გვანან ძალიან, რომ ჯიუტები არიან და ეს მთის სისხლი მაინც სხვა არის რა, თუშები არიან და აი
ძალიან მიყვარს, ძალიან ემოციურია. ეს თუ შური დატირება, როგორც თვითონ ეძახიან, აი იმდენად ემოციურია ჩემთვის, რომ ძალიან მიყვარს წასვლა და ყოველთვის მივდივარ ხოლმე და ვესწრები ამ დალაობას. დოღი ტარდება მერე და მომწონს და მიყვარს. ზუსტად იგივე ხასიათი ჩანს იმ დოღში და იმ დალაობაში, როგორიც იყო გიორგი. აი არ ვიცი რატომღაც ესე ვფიქრობ და ვადარებ ერთმანეთს. მაგრამ მოდიო ბიჭო იქ ხეებსა ნაგველ გამოყვე ვინმე ჩამაგდო არა უკანას მივიხედავ აგე დავითაბოდი საიქად ბიჭო კიდევ აბა პირველი ადგილი დააჯილდოებს კიდე გიორგის ბიჭი ლევანი, რომელიც აი დროშას გადასცემს. აი. აბა, კიდევ. ჩვენ ბატალიონი ერთად გავედით კი ბაზიდან ერთად დავიძარით, მაგრამ იქ უკვე მე რუკების მიხედვით რა თქმა უნდა გადანაწილდა 20-ულებად, 100-ულებად, ხო ხდები უკვე და გია სამეთაურო დაცვაში იყო იმ პერიოდში დოლიძესთან. მე 2-3 ჯარისკაცი მოვიდა ჩვენთან შემოგვიერთდა იქ შუა ომის პერიოდში და იმათ რო კითხე მეთქი გიორგი ანწუხლიძე სად არის მეთქი და არ ვიცი თუ გიპასუხეს რა არ ვიცოდი მართლა არ ვიცოდი მთელი 5 დღე რაც იქ ვიყავით მაგის ასეულ და ვისაც ვხედავდი ჯარისკაცს ყველას ვეკითხებოდი და არავინ პასუხი არ გამცა არ იცოდი ერთ სიტყვით რა იმიტომ რომ დაფანტულები მოვიდნენ ბიჭები და მაგისი ასეულის სერჟანტი მებაგიშვილი გურჯანის რაიონში მცხოვრები ბიჭი არის, კახელი ბიჭი არის, ის დაჭრილა მძიმედ. და გიორგიც დაიჭრა გვერდში, ხო მცუბლად შეეძლო გადაადგილება. და ერთ-ერთი ჯარისკაცი ყובה, ნუ აღარ მახსოვს გვარი რა გვარის არის ის ბიჭი. როგორც ის ადამიანი ის ყובה, დრებში დავიმალე მეო. თავი მოვიდა და არ უნეო რა. ელდა, სადარი, დეტერი. მოდია თუ არ მოდია, დამატებინეთ რა გავაკეთოთ და მოწყნული. თუ გიორგი ვათრევდაო ამ ბაგეშვის რო გაიყვანა. და ამდროს ეს მებრძოლები, მაგათი მებრძოლების, ცხინვალის მებრძოლების 3-4 კაცი ყოფილა და უტრია თალყა. მე რო ვკითხე რომ მეთქი
რატო არ იმას ქედი რა ხო შეგეძლო მე უთხარი რომ ის 4 კაცი იყო თუ რაღაც შენ ჩათვალე რომ ჩასაფრებული ხარ, დამალული ხარ, ხო? და ჩვეულები შეგეძლო მე უთხარი ის 4 კაცი მოგეთიბო მე უთხარი და შემეშინდაო ეს სიტყვები მითხრა რა. და ამ დროს ის ნებაგიშვილი როგორ შეხედეს რომ ძიმეთ იყო დაჭრილი ის ადგილზევე მოუკვლიათ და გია წაუყვანიათ იმ ადგილიდან გადაიყვანეს უკვე სხვა ადგილზე რა და აი ეგ მომენტი ვიცი რა ვიცი აბა საერთაშვილი ვინ არის? გონდიარი. როდის იქნები აზე? ჩექსი გავიდა. გიორგი, გუსი სადიყავი. ერთი კაცი ამოდონა ხალხის იმაში ვერ დააჩოქეს. ერთი კაცი ვერ გატეხეს. ჩათვალე რომ ეს წაგებულები არიან უგო. ეს ერთმა კაცმა გააკეთა წარმოვიდგინე ესეთი რაღაცა და ყველა რო ასე იყოს. და არ არის გამორიცხული რომ ამ მიმართებით შეიძლება ომიც მოიგოს ადამიანმა. ხასიათი ხო ვიცი არის, ყერპი იყო ძალიან. რასაც იტყოდა ის უნდა გაეკეთებინა. არ ვიცი. სამშობლოს სიყვარული. ჰქონდა. აბა რო არ ხონიყო მას ეიზამდა? დროშაზეც შედგებოდა და კიდეც ყველაფერს გააკეთებდა. ვინც გააკეთა გამოუშვეს. რატო იმან არ გააკეთა? რატო არ შეგვიცოდა? არ ვიცი. ისინი გამოუშვეს და მოვიდნენ და ის კიდე დატოვეს და აწამეს. არ იზამდა მაგას. ასეთი იყო. კაც არ გაჰყიდე და ესეთი იყო. და საწავა ჯიჯილაგი მამაჩემიც ასეთი იყო და. საწავა ჯიჯილაგი ასად არ წავა. თვითონ მეც ასეთი ვარ.
შეიძლებოდა ახლა ხო რაღაცა ის გაეკეთებინა და დაბრუნებულიყო, მაგრამ ამას არ გააკეთებდა და ესეთი არ დაბრუნდებოდა უკან. მე მერჩივნა მოსულიყო, მაგრამ ისე არც მე არ მერჩივნა. ნუ ვიცი რომ არ მოვიდოდა ეგრე, მაგრამ აი ვერ იმას ვიზამ, ვერ ვამბობ ახლა ამას. მოკლედ თვითონ როგორც გადაწყვიტა ისე მერჩევნია მეც. საქართველოს სახელმწიფო გიმნი იმ შეასრულებელ აშეკვანის გადაზე და საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანტონოვის ქალიშვილი ანა ანტონოვილიძე ჯორჯიანი შეაყენა ჩემი ხატია სამშაბლა სახადე ბატონო გენერალო, ყველა რუკაზე, მათ შორის 50000-იანზე და 350,000-იან მასშტაბის რუკაზე გიორგი ანწუხელიძის სახელი დატანილია და მინიჭებული აქვს მწვერვალს. ეს საფუძვლად დაედება ყველა რუკას ხატი, რაც გამოიცემა. როგორ ხართ? მიდი რა ზურა. ხედო. აი გიორგის ზონას მიდი. ზევით. ვინდისფერია სოფელი, მიდი რა, მიდი.
აბა შენ ახლა გურული ხარ ბანიკი გეწოდინება ბანიც ვიცი პირველიც და ო შეგენაცვალე აჰა აბა ვიდი აბა დაი ერთი ავდიშკა ვინცის ფერია აბა ვიღერ ასე რომ გიყურე ვინდის ფერია სოფელი თან და თან უფრო ვინდება არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება რა არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება ჩვენს ნასახლარზე იმასაც მოგლედულია ვინ გზლავე გონა იარა თობჟანგი შეშჩამშანგს მიწა კაცის გულს დარდიარა სანამ შენ შემჭამ მე შეხჭამ ეს იმის ნიშანია რომ თავი მარტოდ არის ეს არ გასაყალი საზღვარი არის ეს აი ეს არის ხევსურეთის მხარე ეს ფშავის არაგვის სათავეები კი ქვემოთ რო ვნახეთ ალაზანი მეორე ხალაზანი მოვდა ის იორი აი იმ თისიქიდან მოვით 50 მეტრი დაგვრჩა ზუსტად 50 მეტრი მწვერვალამდე ნიკოლოზ 50 მეტრი სულ რაღაც ნა თობს გაუშვი ნოვსიმია ოჩა კაიბი და გიორგისათვის Geldes Gaumar Jos! Gaumar Jos! Gaumar Jos! Georgisavis!
რანა ესმის როეთისა და დევანი რამდენი დილა რამდენი მთვარე გადაგვატარა დრო რამდენი თოვლი გადნო წვიმა რამდენ სველოდით მზეს რასთავარაიდა ცოტა მეტი სინათლე რასთავარაიდა მზე რამდენი ფერი იცვალა გზამ და მაინც ერთია ის რამდენი მტვერი გაფანტა ქარმა ვერ მოერია ფის რასთავარაიდა ცოტა მეტი სინათლე რასთავარაიდა